Hey ho, meu, hast du schon wieder gehört? Ah, das ist so Pipka. Dresd, mir die Wart, wann sie Museum sie. Pompeis Museum sie, seit dass ich gekneme, Pompeis Monarchie nebi. Ich la mir gehen, seit ihr war. Me arwa genum tladem zat. Da ciao, ich mir. Hatsi. Gled, wo mir die Wart. Ich la, du stehst mir gar nicht da, ksas kadaver. I do the same thing. I told you that I never would. I told you I changed, even when I knew I never could. Know that I can't find nobody else as good as you. I need you to stay. Need you to stay. I get drunk, wake up, I'm wasted still. I realize the time that I wasted. I feel like you can't feel the way I feel. Oh, I'll be fucked up if you can't be right. გონი მოვედით. ეხლა პირბადები ყველამ გავაკეთეთ და შევაფერე. აი, მონახოთ ეს შენობა თუ არის მუზეუმი. ხო, აი, აი ესეთი ლამაზი აივანია აქ. ლამაზი რაღაცა. აი, თვალებზე ნუ იკეთებ შილო. ხო და შევალთ ახლა. დიდები წავიდნენ და დავჭით მარტო ბავშვი მანქანა. აა, და ეს ყაბარელაცი დაკვრა. წინ. აქ კიდე ატუკა. აქ კიდე ანდრია, ილია. აი ანდრი გეყო. ეხო შენიან და ნახულობენ თუ ნახდა მუზეუმია ეს ადგილი. მე იახაც ნები. ტელეფონები დადოთ. ანდრია. ესე იგი დავწმუნდით რომ მუზეუმია და ეხა შევალთ. მეგის უკვე შენია. შენია რა უხარია. აი დიდებული პომპეი. ეხა შევედით. Argia. Megi ko eta qari. Itini. Ai. Amakaria. ძალიან ხშირად პოვობდნენ ოქროს ნივთებს, განსაკუთრებით რაში გინდა იქრა, როდესაც მოდიოდა წვიმა, გადალექავდა ამ ქანებს და თავის სახლის კართან, ანუ ოქროს ბეჭედი, საფურე და ასე შემდეგ მოდიოდა. ამ შესახებ სხვათა შორის გაზეთდურებაც კი წერდა ილია ჭავჭავაძის რედაქტორობით, რომ ვაში თურმე ახალგაზრდების გორაზე წვიმა ისე არ მოდის, აქ რაიმე ოქროს ნივთი არ ჩამოდის. ну машинელი საზოგადოება ამით დაინტერესდა, მაგრამ მიგითხრათ ინტენსიური ექსპედიცია ჩვენთან 1947 წელს დაიწყო. ქალბატონი უნო ხოშტარია პირველი არქეოლოგი ქართველი ქალი. ხელმძღვანელობდა ჩვენ გათხრებს. შემდეგ 1966 წლიდან ბატონი თავორთი მაიცა და დღესდღეობით ქალბატონის დარეჯან კაჭარავა ხელმძღვანელობდა. ну არქეოლოგიური გათხრების შედეგად დაიწყეს ქალბატონზე ხედავთ, ხო?
ხშირადნაირი უკან კიდე კარპარჭები აქვთ გადააკეთებული ხედავთ და წოწოლაი ხუდებით თავზე არ ხუდეთ ნახეთ ახლა როგორც გითხარით ბრინჯაოში დამზადებული გახარ ძველი წელთ არის მეორე საუკუნე საუკუნის 2900 წელი ზუსტად გვაშორებს მისი დამზადების თარეს ესეთი ცულები რიტუალისთვის იყო განკუთვნილი როდესაც რიტუალები ტარდებოდა სხვადასხვა ღმერთების საპატივცემოდ ესეთი ლამაზად დამზადებული ცულები ხდებოდა ცხოველების დაკვლა და ღმერთებთან მისწმობა რომელსაც წირავდნენ მე მინდა გითხრათ რომ ეროვნულ მუზეუმში საოცარი ცულების კოლექცია გვაქვს ორიგინალური ცულების მაგრამ მათგან კიდევ ყველასგან განსხვავებულია ეს ანთროპომორფული ესე იგი ადამიანების გამოსახულებით ესეთი ცულები ეს თვითონ ბუნების დიდი დედის მსხვერპლი უნდა იყოს, ხო? და ცოტა ხანში, 1-2 საუკუნის შემდეგ ზუსტად ეს გამოსახულება ჩვენთან ჩნდება ოქროს აურაზე. ზუსტად იგივე გამოსახულება. ეს ცენტრალურ ტერასაზე აღმოჩენილი კერამიკული ნატეხი, რომელიც კოხური ჭურჭელი იყოს, მაშინ გაცლოს ინახავდნენ, ნახეთ ესეთი ზის ორნამენტით არის გამოსახული, ძალიან უყვართ კოხებს ზის ორნამენტების გამოსახვა, დაწყებული მეორე საუკუნიდან და დღემდეც კი კოხურ ჭურჭელზე მსგავსი ორნამენტებიც არის გამოსახული. 13 ჩარხი შემოდის ხმარებაში და იმდენად ლამაზად არის გამოსახული, ეს კობებით დატანილი და კეთით ნახეთ რაღაც მინარევებს შეიძლება თითქოს წყინვალება აქვს. საოცარი უნდა ყოფილიყო ეს კერამიკული ჭურჭელი, რომელსაც მაშინ კოლხე მეთუნები ამზადებდნენ. საინტერესოა ძალიან. გამოსახული არის გელძაღლები, ნახეთ ზემოთ და ქვემოთ გელძაღლის გამოსახულება, შუაში ორნამენტებით არის შემკული და ნახეთ ახლა ისე 2900 წელი გვაშორეს, საოცარი დახვეწილობა გამოისახება აი ამ ბრინჯაოს აბზინდაზე, როგორც ჩანს კოლხი ქალბატონების შესანიშნავად დამზადებული ბრინჯაოს ნივთებს იკეთებდნენ, მაგრამ საინტერესო გახლავთ კიდევ ერთი რამ. ესეთი გელძაღლების გამოსახულება სამხრეთ ევროპის ქვეყნებში ხდება ძალიან ხშირად, რაც იმას მოწმობს, რომ ჩვენ ურთიერთობა ქონია მაშინ კონტაქტები არსებობდა და ესეთი მსგავსი საერთო ინტერესების გამოხატული ცხოველების გამოსახულება აქაც და იქაც ამოსახული. შემდეგი გახლავთ ჩვენი საოცარად ლამაზი ბრინჯაოს დიადემა შემდეგ საუკუნეში ოქროში და საოცარი დიადემები აღმოჩენილი უმეტესად სამარხებში. სუკარ აღმოჩენილი მსგავსი ქანდაკებები მე მიდგა გითხრათ საქართველოს რამდენიმე ტერიტორიაზე, მაგრამ ყველაზე ძველი თარიღდება და ამიტომ ჯერჯერობით პირველი თამადისტები. მაგრამ სინამდვილეში ფიქრობთ ეს მართლაც უნდა იყოს თაება, რომელიც რაღაცა რიტუალის ჩატარების დრო არის გამოსახული. ეს გაბოთან მორგებული, ესე კი არა მარტო სტრეჩინგით აქვს ჩადებული. კონძულ სამოზე საფერცნეთში არის მსგავსი ქანდაკება, მოჩენილი კოლხო აბზინდასთან ერთად. აი ამ პერიოდში ორთავიანი ერთები, რომლებიც არის ფაედები, რომელთა საპატიცემლოდ ცენტრალურ ტერასაზე გაუმართიათ რიტუალი. როგორც გითხარით, ესეც ყველაზე ძველი ნივთებია, დაახლოებით 2900 წლის წინანდელი და დათარიღებული არის ძველი წელთაღრიც მე-7-მე საუკუნით. აი ეს ნახეთ გამოსახული ღერძები უმეტესად, ღერძების გამოსახულებას და რაზე საკუთო ცხოველი იყო და ხარს ხედავთ კიდე ხარი საკუთო ცხოველი იყო ჩვენთან. ნუ ქალებიც არის სასიამოვნო. მინდა გითხრათ, რომ დამასწარეთ ახლა. ქალაქებშიც არის და ეს რაღაცა კოლხურ კულტურასთან აგვაქვს საქმე. აი 2900 წლის წინანდელი მაშინდელი ჭურჭელს ხედავთ ახლა ორნამენტები გამოყვანილი ზევის დისკოების გამოსახულებით გეომეტრიული ფიგურებით შემსებული ნახეთ მიანდრას გამოსახულებითაც არის ნახევარწრიული ეს მაგალითად ირენის არარეალური ისაა ხო ფანტასტიკური ცხოველები არის და აი ეს ფანტასტიკური ესენი კერპები იყო აი ამ კერპების საპატიცემლოდ რიტუალები და ლიბაციები მართებოდა როგორც გითხარით ძველი წელთაღრიც მოშვიდებული საუკუნე გახლავთ მაგრამ სამწუხარო ეხა მივდივარ შემდეგ ოთახში ვო აბა რა არის აქ ეს უნდა წარიცხოთ. მე-6 საუკუნია. ნახეთ ახლა უმეტესად
თეთრი კირქვისგან იწება სახლების მშენებლობა, მაგრამ ძალიან ხშირად ხდება მაინც ხის ნაგებობები და ნახეთ ახლა ძველზე დავიწყოთ მე-6 საუკუნის ერთ-ერთ სამლოცველოს უყურებთ. 18 მეტრის სიგრძისა უნდა იყოს ხთონიური მიწისქვეშა ღმერთების საპატივცემულოდ. ნახეთ აღმოსავლეთიდან ღია არის და ესეთი ჯარგვალური სისტემით გახლავთ ნახე. ეს დანახი მიწისქვეშა ღმერთების საპატივცემულოდ. ნახეთ ახლა აი ამ პერიოდის ჭურჭელს ძალიან მაგარია. მე ვარ მეგირა. ის ძალიან ლამაზი ადგილია ის და აი რავი გადავირი, იმიტომ ზოგადად საქართველოში რო ანუ და არაფერი არასოს არ გამიგია ესეთი რაღაცა აქ და პირველად რომ მოვიდი და ესეთი რაღაცა ნახე, აი ძალიან ლამაზია და ის, მაგრამ ეხლა ძალიან შია თან. სპეტაშორის თქვენ არისით, მაგრამ მეგი არის ინგლისელი, ლონდონში ვცხოვრობ, ანუ 11 ანუ 13 წელია უკვე ლონდონში რაც ვცხოვრობ და აი დრო შემეკითხოთ რატომ ის ესე ძალიან კარგად ქართული და ანუ დედა მამა მყავს რა ქართული და ლაპარაკობ ქართულად. ხანდახან ჩამოვდივარ აქეთთან და ესე რა. და დღეს გამოვყვა ჩვენ მუზეუმში. ძალიან მოეწონა აქაურობა. შეხედეთ ეს ილამაზია. და ესეთი კაკილი მქონდეს რას გავაკეთებ ძინა მე ამას. შემდეგ რაც ასე სხვა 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 სხვ
Ваиме. Раслайла мосе. Шехати сама дуриргас гаукетевия дага. Сердце даже до моих сил отпали. Ва, телевизоры кайчи так. Вау. Там мы сурот обсугаем, там мы дозаем. Сосовлем. Нахер сосовлем бандук. Это нам скос. Макария. Арисас Аулева, Матлес, Помпейс, Камопейна. Вау, Исра, Макария, Ткилия, Мерто, Чему? Шехидит просто. Нахит, Расас Аулева. Но он опросвигает, шехидит. Ис, ари, салут сэрэва. Макари. Тауас арит, чуэн, им калц. Ჩვენ თუ ხართ ნამყოფი ამ მუზეუმში, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. არის საოცრება. აქ დაიკარგები ადამიანი იმ ხელმუზეუმში. მაგარია მართლაც. Исра. Давно это хайся вукан. Лек. Нахи. Мурбу и серпета не вьем. Нахит. Заметите. Вай, мески теперь. Цикальный лия. Макария. Эсэ цхэли. Мухли, это паркали. Если ты пехи, не схели. А рассаса улеба. Сюда ты тхне не видео камова. И мне дано, ну, верши вам оклеп. Дро. На руку шели вам еще оклеп. А мы камок чувствуем. Исра. Я хочу три отахия. А ну да, хочу сходить. Ай, камок ищет, я хочу. Залин. Я хочу, чтобы ты три отахши.
ამას დააკვირდით. ეს ამას დააკვირდით. ძალიან მაგარია. ეს რაღაცა მარტო ექსკლუზიურად დგას, ესე თავის ალბათ ძალიან საჭირო რაღაცაა, რადგან ესე ცალკე ოთახში დგას მარტო ეს. ჩვენ რამდენი ხანი აქ მოსულები ვართ და ეხა მოვიდა ეს ქალი და ისინი ჩვენიანები. ეს რაღაც ისაა მინახავს, ახლა მინახავს საერთოდ. ეს ძველი მეშოლკა, ნახეთ პროსტა. ეს ის თეთრი ოთახია. და აქაც ძველი მეშოლკა და ეს რაღაც კიდე. აი, მელეცე კალელია. ეს ანგელოზებია. სიტყვები არ მყოფნის იმის აღსაწერად რა ხა რასაც ხედა უბრალოდ ეს არის სასწაულება თქვენ ყოველას გეცოდინებათ ალბათ რა რა იყო პომპეა საერთოდ პომპე იმედია სწორად თქვი აი არ ვიცი მაგარია პირველად ვარ ესე დიდ მუზეუმში სიმართლე გითხრათ და ძალიან კარგი ფაბეჭდილება დამჭა. შეხედეთ უბრალოდ ეს ეს ყველაფერი იპოვეს აქვანში. კომპიდენ ჩამოიტანეს კიდე რაღაცეები. შეხედეთ. ცოტა სათავეზე ისინი კრიკები. არის ჩვენთან გამოსახული და ეს მე ეს გახლავთ სატირი და ის უნდა იყოს უკვე ჯიონის მე მითხრა გითხრათ რომ ვიყოვეთ რა ამფორები 40 ამფორა სადაც შეწერულით ვინ ზედაში ინახებოდა შეწერილი ზედაში ყოფილია და დარეგილი მეცი ამოჩი ამბობთ ვინ სხვა გახლავთ რომ ისიც კი ვიცი სამწუხაროდ ალბათ ის რომ წარმოვიდგე მეტი გარკვეული ნიშნებით როგორც გითხარით ერთმა მეცნიერმა ვიქტორია ფეორელი რომელმაც ასეთი საოცარი ადამიანების გამოსახულული ფიგურები იპოვა გადაწყვიტა რომ შეენარჩუნებინა და ჩაასხა თაბაშირი მეტყვი და 1000 ესეთი თაბაშირის მოდელი შემოგვიტოვეს როგორც გამოფატავს ამ ბოლოციანებს და წუთებს რომელიც ამ ვულკანის ამოფრქვევის შედეგადაც ადამიანებმა განიცადა და ეს ძალიან ცნობილი ერთ-ერთი შეყვარებული წყვილი არის საუკუნეები გამოიცდა ნამდვილი შესახებ როგორ იყო ისინი ერთმანეთში გადაფარებული რომ ეს საკუთარი საკუთარი გაიწვა ერთმანეთისთვის აი ეს არის გამოსახველი ზუსტად აი ეს საოცარი ერთ-ერთი თაბაშირის მოდელი რაც შეიძლება პომპეის საოცარში თავში დაგაქვს. ხაზე ეს არის მისი ეს ფასი. ნუ თქვენზე ხარში, მეც საუბრობდა პირსაუბრში არსებობდეს ქალაქში და რაც შეიძლება იქაი 4 სკოლა არის გამოყენებული. ნახეთ ახლა ეროსი და
ნარცისი. ერთ-ერთი ფრესკანდია გამოსახული, ეს აგონისის გამოსახულება. კი, მისი არეკლი მინდა გითხრათ. ეხლა რა ხდება? ესე იგი, სანამ 69 წელს ეს დიდი ვულკანი იყო, მაგრამ ყოველ 60-ში მიწისძვრა და ამ მიწისძვრის პოტენციალი სახელმწიფო დაზიანებულა. გეოგრაფიული საშუალებები და ახალი შემოგვიყვანილი სახელმწიფო წარმოშობა და საოცარი ინტერესი პარკის საოცარი მომენტი და დაგეს კარბონები დასრულებულია. ყველაფერი ნახეთ, ძალიან მოგვეწონა ყველაფერი. ეხლა კიდე მუზეუმში ვიყავ და ალბათ ერთი 5 წუთში უკვე დავალთ. კარგი, დავაცხადებ უკვე ამ ვიდეოს. მადლობა რომ უყურეთ ბოლომდე და რა თქმა უნდა უყურებთ ბოლომდე, იმიტომ რომ დაგაინტერესებთ კომპანიის მომერჩილები. ხო და მოკლედ ჩემი თაბეჭდილება არ ძალიან მაგარი. არ ვიცი აი საოცრება არის. ესე რომ ვთქვათ, ეს სიტყვის საოცრება. გირჩევთ რომ ნახოთ ეს ადგილი ბანში. აუ. კარგით, მოკლედ. ნახვამდის, გამოიწერეთ ჩემი არქი და ლაიკეთ ეს ვიდეო და შემდეგ ვიდეოებში შევხვდებით.